გაუქმებული მოსაწვევი და არ დაპატიჟების მიზნით დაპატიჟებული სტუმარი. მიუხედავად ამ ძალიან სამწუხარო გადაწყვეტილებისა, მზაობას გამოვხატავთ, კონდეს ღია დისკუსია, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა. თეთრი სახლის დემარში. ჩვენთვის მოულოდნელი ეს არ ყოფილა, ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა საქართველოსთვის, მაგრამ ეს ფაქტია. რატომ ამოშალეს ჯო ბაიდენის სტუმრები სიიდან ირაკლი კობახიძე. იმდენად სავალალო და ოპოზიციის მდგომარეობა, რომ აი ასეთი ყველანაირ სტანდარტს ქვემოთ ქმედებებსაც კი აღარ ერიდება ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია. საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოცხადებული ორი ანჯეო. პასუხი ანტიკორუფციულ ბიუროს. დავაგზავნეთ პოსტის საშუალებით ყველა ჩვენს ხელთ არსებული ფინანსური ინფორმაცია. როდის გააგზავნა ხათუნა ლაგაზიძემ რაჟდენ კუპრაშვილთან ფინანსური ანგარიში? მათ უნდათ რომ განახორციელონ საქმიანობა, მაგრამ არ ერქვათ ის სახელი, რასაც კანონმდებლობა მათთვის ითვალისწინებს. ბიზნეს დავის ქურდული გარჩევები, ორი მოდავე და სამი კრიმინალური ავტორიტეტი. 15000 უნდა მიიტანოს და მიცეთ ვადოსო. ვის უნდა გაეყოთ 15000 ლარი? დარიალოთ, ვაფშე არაფერი აუწყია შენსაც. ყველაფერი მიიღო. აკი დააყენო თუ არ ქეთი. 9 ტომიანი საქმის ფარული ჩანაწერები. ეთერშია კურიერი 9 საათზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. ყურა კურიერ 9 საათზე დღეს 25 სექტემბერია. გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამოშიდობისა. გაუქმებულია ჯერ დაპატიჟეს, შემდეგ უარი უთხრეს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეერთებული შტატების პრეზიდენტის სტუმრების სიიდან ამოღებულია. მიღებაზე, რომელიც დღეს ნიუ-იორკში, მეტროპოლიტენ მუზეუმში ჯო და ჯილ ბაიდენების სახელით იმართება, ირაკლი კობახიძე არ იქნება. ეს რომ თეთრი სახლის საჩვენებელი დემარში ამერიკის საელჩოს განცხადებითაც დასტურდება. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ანტიდემოკრატიული ქმედებები, დეზინფორმაცია და დასავლეთის მიმართ ნეგატიური რიტორიკა. ეს არის მიზეზი, რომლის გამოც წვეულების გარდა ქართულ დელეგაციას ბაიდენის ადმინისტრაციასთან შეხვედრებზეც კითხვა. სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მსგავს დემონსტრაციულ დემარშს საქართველოს ხელისუფლება არჩევნებში ჩარევის მცდელობა თაფასებს. არ დაპატიჟების მიზნით დაპატიჟებული ეს არის ქართული ოცნების განმარტება. მართველი პარტია კობახიძისთვის მოსაწვევის გაუქმებას, ოპოზიციისთვის გადაგდებულ ახალ მაშველ რგოლს უწოდებს. ოპოზიცია კი დარწმუნებულია, რომ წვეულების კარის გარდა ქართული ოცნებისთვის ვაშინგტონში ყველა სხვა კარი დაიკეტა. ოფიციალური თბილისის სიურპრიზებს არჩევნების წინ კიდევ ველოდება, თუმცა დარწმუნებულია, რომ ეს სიურპრიზები ქართველი ხალხის არჩევანზე გავლენას ვერ მოახდენს. რა მესიჯია მასპინძლის მხრიდან მოსაწვევის გაუქმება და დაპატიჟებული სტუმრის უკან გაბრუნება? განცხადებები ამ თემაზე დღის ბოლოსაც კეთდება. შოთა ფალავანდიშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. სამწუხარო, ასეთია საგარეო საქმეთა მინისტრ ილია დარჩიაშვილის პირველი კომენტარი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მიერ გაუქმებულ მიწვევაზე, რომელიც ყოველწლიურად გაეროს ასამბლეის პარალელურად ტარდება. ილია დარჩიაშვილი ფიქრობს, რომ ეს ფაქტი ხელს არ შეუწყობს ურთიერთობების გაღრმავებას, თუმცა კიდევ ერთხელ საგარეო უცხების ხელმძღვანელი ადასტურებს ქვეყნის მთავრობის მზაობას, რომ ეგრეთ წოდებული გადატვირთვა შედგეს ქართულ-ამერიკული ურთიერთობებისა და პროცესი დაუბრუნდეს ისევ ძველ ისტორიულ ნიშნოს. ეს გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, რომელიც იქნა გუშინ მიღებული, არის სამწუხარო. ჩვენ ძალიან ვწუხავთ, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილება იქნა მიღებული. საქართველოს ხელისუფლება, როგორც მანამდე, დღესაც და მომავალშიც გააგრძელებს მზადყოფნას და მზაობას, ჰქონდეს სტრატეგიულ პარტნიორთან ღია გულწრფელი დისკუსია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს როგორც ორმხრივ ფორმატში ამერიკის შეერთებული შტატების და საქართველოს შორის. მიგვაჩნია, რომ დიალოგს, ურთიერთ აზრების ურთიერთ გაცვლას არ აქვს ალტერნატივა. დარწმუნებული ვართ, რომ პარტნიორები, რომელმაც მიიღო ეს გადაწყვეტილება, მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ გადახედონ ამ გადაწყვეტილებას. მინდა დავაფიქსირო, რომ საქართველოს ხელისუფლება ყოველთვის მზად არის დიალოგისთვის. ბაიდენის ადმინისტრაციის ქმედებას საქართველოში წინასაარჩევნო პროცესში ჩარევა დაღიკვავს. მართველი გუნდი ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მსგავსი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ოპოზიციის დამხმარე გოლის, ასე ვთქვათ, გოლს კლაველოდებიან სხვადასხვა სახით შეერთებული შტატებიდან. დღეს ქართული ოცნების წევრებმა პარტნიორებს შეახსენეს ქართული სამხედროების მიერ საერთაშორისო სამშვიდობო მისიებში გაღებული კონტრიბუცია და კიდევ ერთხელ აღნიშნეს, რომ მსგავსი დამოკიდებულება ორ ქვეყანაში ის არსებულ მეგობრულ ურთიერთობებს არ შეესაბამება. თავისი გაგზავნული მოწვევა ერთ დღეს, მეორე დღეს უკან გაიწვიეს.
უბრალოდ არასერიოზული. არასერიოზული ნაბიჯი, რომელიც პარტნიორულ სტანდარტებში ვერჯდება, სიაფასებს პრემიერისთვის პრეზიდენტ ბაიდენთან მიღებაზე გაუქმებულ მიწევას, პარლამენტის სპიკერი. საუბარია გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში, მსოფლიო ლიდერებისთვის გამართულ ყოველწლიურ ვახშამზე, რომელსაც ტრადიციულად შტატების პირველი პირი მასპინძლობს. მართველი გუნდის ერთ-ერთი ლიდერის თქმით, თეთრი სახლის ადმინისტრაციის ეს ნაბიჯი ქართული ოპოზიციის სისუსტეზეც მიუთითებს. პაპუაშვილი ფიქრობს, რომ ლობისტები ამ ფორმით ხელისუფლების ოპონენტებისთვის წინასაარჩევნო დახმარების გაწევას ცდილობენ. იმდენად სავალალოდ არის ოპოზიციის მდგომარეობა, რომ აი ასეთი რა გითხათ, ნუ აი ყველანაირ სტანდარტს ქვემოთ ქმედებები, საც კი აღარ ერიდება მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაცია, რომ რაღაცნაირად უბიძგოს ოპოზიციას მისცეს თემა სალაპარაკო, და ეს არის სამწუხარო, ესეც ერთ-ერთი გამოვლინება არის ქვეყნის შიდა პოლიტიკაში ჩარევაში. კაიროს ასამბლეის ყოველწლიურ მიღებაზე გაუქმებული მიწვევის მოტივად საქართველოს შტატების საელჩო მთავრობის მხრიდან დემოკრატიის საწინააღმდეგო ქმედებები დაასახელა და გავრცელებულ წერილში აღნიშნა, რომ უარის მიზეზი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ანტიდემოკრატიული ქმედებების, დეზინფორმაციისა და ამერიკის შეერთებული შტატების დასავლეთის მიმართ ნეგატიური რიტორიკა გახდა. საელჩოს წერილობით განმარტებასა და ბაიდენის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებას სოციალურ ქსელში გამოეხმაურა საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. მამუკა მდინარაძე ამბობს, რომ არჩევნებამდე ხელისუფლების წინააღმდეგ მსგავსი შეტევები გაგრძელდება, თუმცა დარწმუნებულია, რომ ის ამომრჩევლის ნებაზე გავლენას ვერ მოახდენს. ქვეყნის პრემიერის, რომლის 20% რუსეთს აქვს ოკუპირებული, სპეციალურად მიწვევა ამ მიწვევის გაუქმებისთვის არ მგონია მთლად გონივრული ან თუნდაც შედეგიანი სვლა. სთხოვა ვინმე? არა, უბრალოდ არ დაპატიჟების მიზნით დაპატიჟეს. ხავსად ქცეული ახალი მაშველი რგოლი წყალწაღებული ოპოზიციისთვის. ზუსტად ამას ვამბობდით წინა დღეებში. გაგრძელებაც იქნება, თუმცა საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებები მხოლოდ საქართველოში მიიღება და სხვაგან აღარსად. ამას უნდა შეეგუოს ყველა. ბაიდენი, რა თქმა უნდა, დეტალურად იქნება საქმის კურსში ამ ფაქტის შესახებ. საკუთარი ქვეყნის მთავრობის მეთაურის მიმართ განხორციელებულ ქმედებას ლოგიკურს უწოდებენ ხელისუფლების ოპონენტები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მართველმა ძალამ ქვეყნის საგარეო ვექტორი შეცვალა, რასაც შეერთებული შტატები ადეკვატური რეაქციით პასუხობს. ის, ვინც ეწინააღმდეგება ქართული ხალხის ინტერესებს, უნებრივია, მისი ადგილი დემოკრატიული ცივილიზებული სამყაროს ლიდერების გვერდით არ არის. ეს ძალიან სამწუხარო რეალობაა საქართველოსთვის, მაგრამ ეს ფაქტია. ქართული უცნობა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით გამოირჩევა შეურაცხყოფელი განცხადებებით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მიმართ, ადანაშაულებს მათ ვითომდას სახელმწიფო გადატრიალების მოწყობაში და ათასგვარ სისულელეში, ცხადია, რომ მიიღებენ ადეკვატურ პასუხს. იმ ადამიანების ადგილი მსოფლიო ლიდერების, ცივილიზებული სამყაროს ლიდერების გვერდით, ვინც აღარიბებენ საკუთარ ხალხს, ვინც ქვეყანას იზოლაციაში ახდენენ, არ არის ცივილიზებული სამყაროს ლიდერების გვერდით. ოპოზიციისა და ამერიკელი მაღალჩინოსნების ნაწილის მიდგომების დამთხევა ქართულ ოცნებაში არ უკვირთ. პოლიტიკოსებმა დღეს პარტნიორებს საერთაშორისო მისიებში ქართველი სამხედროების კონტრიბუცია და მსხვერპლიც შეახსენეს. თქვეს ისიც, რომ საქართველოს ხელისუფლების დასჯის მცდელობა მათ სახელმწიფოებრივ პოზიციებს უკავშირდება. საქართველომ დაიცვა საკუთარი ქვეყნის ინტერესები, დაიცვა საკუთარი ხალხის და ეროვნული ინტერესები და რა თქმა უნდა ეს პოლიტიკა და ეს დამოკიდებულება გაგრძელდება მომავალში. ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შეგვაშინებს ვერანაირი მუქარა, იმიტომ რომ ვაკეთებს სწორ საქმეს და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ვაკეთებთ ქართულ საქმეს. რა თქმა უნდა, ამით შეურაცხყოფა ირაკლი გოგოხიძეს კი არ მიაყენა. შეურაცხყოფა მიაყენა ქართველ ხალხს და საქართველოს. და ეს რის საპასუხოდ იცით? როცა ქართველმა ხალხმა, მათ შორის ქართველმა ჯარისკაცებმა, თავის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთად დაიცვეს მშვიდობა თუ ერაყში, თუ ავღანეთში, თუ სხვა სახელმწიფოებში. ირაკლი გოგოხიძე დელეგაციასთან ერთად გაეროს 79 გენერალურ ასამბლეას ესწრება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის შტაბინაში ასამბლეის მონაწილეებს დღეს მიმართავს. ირაკლი კობახიძის სიტყვით გამოსვლა გაეროს 79 გენერალურ ასამბლეაზე რამდენიმე საათში შედგება. საქართველოს ხელისუფლება, როგორც საგარეო საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, მზად არის ნებისმიერ დროს ურთიერთობების გადატვირთვისთვის ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მიუხედავად იმისა, რომ ის ფაქტი, რომელიც დღეს მოხდა, არ შეესაბამება მეგობრულ ურთიერთობებს. მადლობა შოთა ფალავანდიშვილი, საუბრობდა შეერთებულ შტატებში ირაკლი კობახიძის ვიზიტის შესახებ.
მიღებაზე არ იქნება, თუმცა რამდენიმე საათში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოვა საქართველოს პრემიერი. ასამბლეის 79 სესიის მონაწილეებს თბილისის დროით ღამის 2:00-ის მიმართავს. კობახიძე თავის გამოსვლაში აქცენტს რამდენიმე მიმართულებაზე გააკეთებს, მათ შორის მთავარი იქნება საქართველოს სამშვიდობო პოლიტიკა. რუსთავი ორი გაეროს შტაბინას პრემიერის გამოსვლის დროს პირდაპირ ეთერში ჩართავს. ამ წუთებში კი ირაკლი კობახიძე გაეროს უშიშროების საბჭოს ფარგლებში მიმდინარე შეხვედრას ესწრება. ლიდერები მშვიდობისთვის ასე ქვია დისკუსიას, რომელშიც ასამდე სახელმწიფოს წარმომადგენელი მონაწილეობს და რომელზეც სიტყვით საქართველოს პრემიერ-მინისტრიც გამოვა. თუ კურიერის მსვლელობას დაანთვა, კობახიძის სიტყვას ჩვენ ასევე პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გაეროს უშიშროების საბჭოში მიმდინარე მსოფლიო ლიდერების შეხვედრის მთავარი თემა საერთაშორისო წესრიგი და მსოფლიო უსაფრთხოება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიმართავს გენერალურ ასამბლეას, ექნება მთავარი გზავნილები, ის რომელიც ჩვენ ჩამოვიტანეთ საქართველოდან და გვექნება შესაძლებლობა სწორედ გენასამბლეის ფარგლებში პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ სიტყვის გამოსვლის დროს გავაჟღეროთ ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი საკითხები, რომელიც ეხება ჩვენ ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებს და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გამოსვლა ექნება პრემიერ-მინისტრს. არასამთავრობო სექტორი ანტიკორუფციული ბიუროს წინააღმდეგ საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოცხადებული NGO-ები ანტიკორუფციულ ბიუროს უკანონო და ანტიკონსტიტუციურ ქმედებაში ადანაშაულებენ. რაჟდან კუპრაშვილს პასუხი დღეს ხათუნა ლაგაზიძემ გასცა და ის პოლიტიკურად მოტივირებულ დევნაში დაადანაშაულა. აღმოჩნდა, რომ აირჩი ევროპამ ბიუროს ფინანსური ანგარიშები ჯერ კიდევ ორი დღის წინ გაუგზავნა. ეს მაშინ, როდესაც რაჟდან კუპრაშვილმა ხათუნა ლაგაზიძეს და ეკა გიგაურს ხარჯებისა და შემოსავლების წარდგენისთვის ხუთდღიანი ვადა მისცა ანტიკორუფციულ ბიუროში. აცხადებენ, რომ მეილი დღეს მიიღეს. საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოცხადება ნიშნავს, რომ დასახელებულ ორგანიზაციებზე ფინანსურ გამჭვირვალობასთან დაკავშირებული ყველა ის წესი გავრცელდება, რომლებიც პარტიებზე ვრცელდება. ქართული ოცნება გიგაურსა და ლაგაზიძეს ახსენებს, რომ საკანონმდებლო ნორმები, რომლებსაც ახლა აპროტესტებენ, მათივე ორგანიზაციების ინიციატივით აქვს პარლამენტს მიღებული. ჩვენ კანონთან სრულ შესაბამისობაში ვიმყოფებით, რასაც ვერ ვიტყვით კორუფციულ ბიუროზე. ამ განცხადებით ხათუნა ლაგაზიძე ანტიკორუფციული ბიუროს გადაწყვეტილებას გამოეხმაურა, რომლის მიხედვითაც მისი ორგანიზაცია აირჩიე ევროპა საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოცხადდა. ლაგაზიძე და მისი ორგანიზაციის წევრები ბიუროს გადაწყვეტილებას უსაფუძვლოს და პოლიტიკურად მოტივირებულს უწოდებენ. ჩვენ მოუწოდებდით, დღესაც მოუწოდებთ და ხვალაც მოუწოდებთ ამომრჩეველს მხარი დაუჭირონ პრო დასავლურ პარტიებს. აქვე ვაფიქსირებ, რომ ქართული ოცნება არ მიმაჩნია პრო დასავლურ პარტიად. ბატონი რაჟდენის ბუშინდელ ბრიფინგამდე ერთი დღით ადრე გავაგზავნეთ ფოსტის საშუალებით ყველა ჩვენს ხელთ არსებული ფინანსური ინფორმაცია. ანტიკორუფციულ ბიუროში კურიერს უთხრეს, რომ ლაგაზიძის მიერ ფოსტით გაგზავნილი ფინანსური დოკუმენტები დღეს მიიღეს და მათი შესწავლა უკვე დაიწყეს. რაჟდან კუპრაშვილმა კი მიზეზები, რის გამოც ორგანიზაცია აირჩიე ევროპა და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გამოაცხადა, გუშინვე განმარტა. აირჩიე ევროპა, მისი დირექტორი ხათუნა ლაგაზიძე და გამგეობის წევრები აქტიურად არიან ჩართული წინასაარჩევნო პოლიტიკურ პროცესში. გამოყენებულია როგორც ადამიანური, ასევე მატერიალურ-ტექნიკური რესურსები, პრეზენტაციები, მოსახლეობასთან შეხვედრები რეგიონში, კონცერტები, ვიდეო რგოლების დამზადება, გავრცელება, რაც დაკავშირებულია ფინანსურ ხარჯებთან, რომელიც შეადგენს 100.000 ლარზე მეტს. ანტიკორუფციული ბიუროს ეს არგუმენტები საკმარისი არ აღმოჩნდა ოპოზიციის ნაწილისთვის. ისინი არასამთავრობო ორგანიზაციების მსგავსად თვლიან, რომ ბიურო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს იღებს. ბატონი რაჟდენი არ არის დაკავებული მისი მთავარი ფუნქციით, რაც არის ქვეყანაში კორუფციის დევნა. ქვეყანაში რეალურად არ არსებობს ანტიკორუფციული ბიურო, ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური ორგანო. ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა კი დღეს ეკა გიგაურსა და ხათუნა ლაგაზიძეს შეახსენა, რომ ეს ნორმები, რასაც ახლა ისინი ოპოზიციასთან ერთად აპროტესტებენ, თავად საერთაშორისო გამჭვირვალობის, საიას და სხვა NGO-ების ინიციირებით აქვს პარლამენტს მიღებული. პარალელურად ეკა გიგაურისა და ხათუნა ლაგაზიძის მიერ გაკეთებული განცხადებები სახელისუფლებო პარტიისთვის იმის დასტურია, რომ მათი ორგანიზაციები წინა საარჩევნო აგიტაციაში არიან ჩართული. თუ ეს კარგი საქმეა, თუ ეს კანონიერი საქმიანობა, მაშინ საზოგადოებასაც უთხარი, საიდან იღებ ამ შემოსავლებს და როგორ ხარჯავ. ამაშია საქმე და მათ უნდათ რომ განახორციონ საქმიანობა, მაგრამ არ ერქვათ ის სახელი, რასაც კანონმდებლობა მათთვის ითვალისწინებს. რაც მოვისმინე მე გამოხმაურება საერთაშორისო გამჭვირვალობის განაცდან მეორე ორგანიზაციისგან, ისინი ადასტურებენ, რომ მათ აქვთ წინასაარჩევნო აგიტაციას ატარებენ.
ისინი ამისთვის იყენებენ რესურსებს, ფინანსურ რესურსებს, ეს ჩანს კიდევაც ამას ღია დაკეთებენ. ის ნორმები, რომლის საფუძველზეც რომელიც გამოყენებაც ხდება ახლა და რომელიც საფუძველზეც იქნება ცნობილი საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად, ეს ნორმები თავის დროზე თავად საერთაშორისო გამჭვირვალობის, საიას და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციირებით აქვს პარლამენტს მიღებული. ასე რომ ეს სტანდარტი არის, რომელიც მათივე ინიციატივა იყო და ამ სტანდარტს უნდა დაექვემდებარონ. ანტიკორუფციულმა ბიურომ ეკა გიგაურისა და ხათუნა ლაგაზიძის ორგანიზაციებით გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე სუბიექტებად გუშინ გამოაცხადა. ისინი ვალდებული გახდნენ კანონით დადგენილი წესით ბიუროს ფინანსური ანგარიშები წარუდგინონ. ცოტა ხნის წინ გიორგი გახარიამ თავისი პარტიის საარჩევნო სია წარადგინა. ჯერ ცნობილია პირველი 30 კაცი, მათ შორის არიან ზვია ძიძიგური და დიმიტრი ცკიტიშვილი. სიის პირველი ნომერია პარტიის თავმჯდომარე გიორგი გახარია. შემდეგ მოდის ნათია მეზრუშვილი. სწორედ დღევანდელ პრეზენტაციაზე გახდა ცნობილი, რომ გახარიას პარტიას კონსერვატიული პარტიის თავმჯდომარე ზვია ძიძიგური და ქართული ოცნების ყოფილი წევრი დიმიტრი ცკიტიშვილი შეუერთდნენ. ყველაზე დიდი მიზანი, რაც შეიძლება ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას ჰქონდეს, რომელიც მონაწილეობს ამარჩევნებში, მიეხმაროს საქართველოს მოქალაქეებს, დავძლიოთ ეს ორპოლუსიანო. ხმა მივცეთ ქვეყნის ევროპულ მომავალს, ქვეყნის განვითარებას, კეთილ სინდისიერებას და რაც მთავარია, ქვეყნის ეროვნულ წინსვლას. ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული ხედვა, რომელიც იყო ნაწილი წარმოდგენილი და მოკლედ, თუ როგორ განვახორციელო ისეთი რეფორმები, რომელიც ევროკავშირთან დაახლოების პროცესში საქართველოს გახდის უფრო ორიენტირებული რიგითი ადამიანის კეთილდღეობაზე. ეს სიტუაცია. ყოფილი პრეზიდენტი კი ყოფილი ბანკირების გუნჩია. გიორგი მარგულაშვილი ლელოს შეუერთდა საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძემ გორში ამორჩეულთან შეხვედრისას წარადგინა ღონისძიებაზე შეკრებილ მოსახლეობას თავად გიორგი მარგულაშვილმაც მიმართა. რომელი ნომერი იქნება ექსპრეზიდენტი ლელოსიაში ჯერ უცნობია. ხაზარაძე ჯაფარიძის კოალიციას საარჩევნო სია ამ დრომდე არ გამოუქვეყნებია. აი ამ ძალიან დიდ გაერთიანებას უერთდება ერთი ხმა. უერთდება ერთი ძალიან სერიოზული მხარდამჭერი. ადამიანი, რომელიც არის პატრიოტი, არის უწესიერესი მებრძოლი თავისუფალი და ძლიერი საქართველოსთვის. მე მინდა მივესალმოთ საქართველოს მეოთხე პრეზიდენტს, ბატონ გიორგი მარგველაშვილს. ეს გაერთიანება არის ის, რაც სად ძალიან დიდი ხანი ელოდა ქართველი ამორჩეველი. არ შეიძლება დამძიმებული, პრობლემები დამძიმებული ხალხი, ხშირად სერიოზული პრობლემები დამძიმებული ხალხი მართავდეს სახელმწიფოს. ერთად ვიდგებით საქართველოს დასაბრუნებლად და საქართველოს ასაშენებლად. საარჩევნო სიის წარდგენას ხვალ გეგმავს კოალიცია ცვლილებებისთვის, თუმცა მანამდე კურიერმა ექსკლუზიურად გაარკვია, რომ გვარამი ამელიას კოალიციის სიის პირველ ნომრად შესაძლოა ივა ჭყონია ან ნანა მალაშხია დაასახელონ. ნიკა ამელია პირველ ათეულში შეიძლება არ იყოს, თუმცა ჯერჯერობით პარტიაში ამაზე კონკრეტულ პასუხს არ იძლევიან. სამაგიეროდ უკვე ოფიციალურად დადასტურებულია, რომ პარტიულ სიაში აიქნება ნიკა გვარამია. ამის შესახებ მან ბრიფინგზე თავად განაცხადა. გვარამია ამბობს, რომ ის კოალიციის ლიდერად რჩება და საარჩევნო კამპანიასაც ხელმძღვანელებს. კომენტარი ამ თემაზე დღეს მართლ პარტიაშიც გაკეთდა. ქართული ოცნება თვლის, რომ გვარამია პარტიისთვის დამაზიანებელი სახეა და სწორედ ამიტომ არ არის საარჩევნო სიაში. მე არ ვიქნები საარჩევნო სიაში. მიუხედავად იმისა, რომ კოალიციის ლიდერი ვარ და მიმაჩნია, რომ უნდა დარჩე პარტიის კოალიციის ლიდერად, მე ვრჩები კამპანიის ხელმძღვანელადაც, მაგრამ პარლამენტში მინდა რომ გზა გაეხსნას ახალ ადამიანებს. არ უნდა გავიგოთ ისე, თითქოს პარლამენტის სიაში თუ არ ვარ, ვიქნები სამთავრობო რაღაცა კანდიდატი პრემიერ-მინისტრობის თუ ასე შემდეგ. არა. მე ხელი მაქვს მოწერილი ქართულ ქარტიაზე, რომელიც პრეზიდენტის ინიციირებული იყო და მე ვრჩები ერთგული ამ ქარტიის. ეს დაჯგუფება, რომელიც არ სარგებლობს ჩვენი საზოგადოების არავითარი ლეგიტიმაციით, ვინ ვის დაუთმობს ადგილს, ან ჯერ ადგილს რომ უთმობენ, ჯერ ის გაარკვიონ საერთოდ რა რესურსით თუ შემოვლენ საერთოდ პარლამენტში. და ამიტომ ჩვენთვის ახლა ლეგიტიმაციის არ მქონე დაჯგუფებებზე საუბარი აბსოლუტურად არასერიოზულია. ეს ხალხი რეალურად საარჩევნო პროცესით არ ემზადება, ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცით. ეს ხალხი დადგება ხან ერთ კუთხეში, ხან მეორე კუთხეში, ჩაატარებენ ბრიფინგს, რომ როგორღაც თვითაქტუალიზაცია მოახდინონ მათი თავის, მაგრამ ეს მათ ვერ შველის. ქართული ხალხის ლეგიტიმაცია ამ დაჯგუფებას არ აქვს.
მშენებლობასთან დაკავშირებულ საკითხებზე დაწყებული ფინანსური დავა, რომელიც კურდული გარჩევითა და ხუთი პირის დაკავებით დასრულდა. სპეცოპერაცია ერთდროულად თბილისში, ოზურგეთსა და ლანჩხუთში ჩატარდა. დაკავებულები არიან კურდული სამყაროს წევრები და კრიმინალური ავტორიტეტები, ასევე ის ორი პირი, რომლებმაც ფინანსური დავის გადასაწყვეტად შავი სამყაროს წარმომადგენლებს მიმართეს. ცხრატომიან საქმეში იდევს ფარული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების, რაც კარგად ისმის, თუ როგორ ითხოვენ კრიმინალური ავტორიტეტები 15,000 ლარის გადახდა. სატელეფონო საუბრის დროს ისმის გავლენიანი კანონიერი ქურდის ტარიელ ონიანის სახელიც. თანხა სრულად გადახდილია, თუმცა კრიმინალური გარჩევების ყველა მონაწილე ახლა ერთათელოდება სასამართლოს განაჩენს. ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევის ფარული კადრები კურიერის ინფორმაციით ოზურგეთში ერთ-ერთი საბავშვო ბაღის ტერიტორიაზეა გადაღებული. დაპირისპირებული მხარეები კრიმინალურ ავტორიტეტებთან ერთად ფინანსური დავის მოგვარებას ცდილობდნენ. მასალა სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინებით გადაიღეს. ყველა პირი, რომელიც ამ შეკრებაში მონაწილეობდა, უკვე დაკავებულია. ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს წევრობის მხარდაჭერის და მიმართვისთვის პოლიციამ ხელბორკილები სულ ხუთ პირს დაადო. ფარულად გადაღებული კადრების გარდა საქმეში მტკიცებულებად ფარული სატელეფონო საუბრები ცდებს ჩანაწერები შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. გამოძიების ინფორმაციით ორ პირს მშენებლობასთან დაკავშირებით უთანხმოება მოუვიდა. ფინანსური დავის მოგვარება კი ორივე მათგანმა ეგრეთ წოდებული ქურდული მეთოდებით გადაწყვიტა და კრიმინალურ ავტორიტეტებს მიმართა. სავატკოფოში შევდივარ და დაგირეკავ მე ხა. მაითანღა დააბრუნე უგანძმაო, გავაჩერებ ზაგე. ფინანსური დავა ნაწილობრივ მოგვარდა. გამოძიების ინფორმაციით ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფებმა მოდავე მხარეს მეორის სასარგებლოდ 15,000 ლარი მიატანინეს. რამდენიმე დღეში კი გაირკვა, რომ ეს თანხა კრიმინალურმა ავტორიტეტებმა თავად გადაინაწილეს და პირს, რომელმაც მათ დასახმარებლად მიმართა, თანხის მხოლოდ მცირე ნაწილი ერგო. შვიდნახევარი რატო ჩაირიცხა? ჩვენ ხო მაშინ ბოლოს სუსხანაირად თქვი. გოგო, რა მომეთხარე? მოდავე მხარის უკმაყოფილებამ ერთ-ერთი კრიმინალური ავტორიტეტი გააღიზიანა. ფარულ სატელეფონო საუბრებში ისმის მუქარაც. დარიელა მითხრა, რომ კარუჩო გიოსო 1-2000 მიეციო. დარიელა ბავშვი არაფერ არ უთქია შენ თან. რა უყოთ შუაზე მეტი. შენ მითხარი, კარუჩო, რომ იმ წესი არისო, მესამედიო მიდისო იმასთან. მაგას არ მოყობა, აი ამ მომენტში ვაფშე ეგ ის ეხება რაცა. მისი დედა ვინც მაგის გულზე აწუხებს, თავს იმის დედა წესი კიდო ზეიდან სიმო. ვინ მოხსა მაგის უფლება და რომ შენ ადგე და გაიხსი გადაწყვეტილი, გადაწყვეტილი რომ ხელახლა მიიღო. აგი დააყენოს თუ არ დედის უცხო ჩემი დედა. გავრცელებულ სატელეფონო საუბრებში სავარაუდოდ ბრალდებულები ერთ-ერთ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურცაც ახსენებენ. კურიერის ინფორმაციით ის ტარიელ ონიანია და ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები მეტი დამაჯერებლობისთვის მის სახელს იყენებდნენ. მოდავე მხარეებს არწმუნებდნენ, რომ ფინანსური დავის მოგვარებაში საზღვარგარეთ მცხოვრები ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი იყო ჩართული. ჩემი ძმაკაცი არის ფანიში ტაროსთან ერთად იმას ველაპარაკე. ხუთწუთიანი ფარული ვიდეო და აუდიო ჩანაწერები სისხლის სამართლის საქმის მთავარი მტკიცებულებებია. ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირების ასაყვანად პოლიციამ დაკავების ღონისძიება თბილისში, ოზურგეთში და ლანჩხუთში ჩაატარა. სამართალდამცველებმა გაჩხრიკეს ბრალდებულების ბინებიც. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოღებულია ნარკოტიკული საშუალება, კომპიუტერული ტექნიკა და ის მობილური ტელეფონები, რომლითაც ისინი ერთმანეთს ეკონტაქტებოდნენ. სახში ყოლა მე იკითხოთ პოლიციას. ღამე მევიდე, ნიშნებოდა 4 საათი ღამის. ჩხრეკა ჩაატარე. კი, დედა. სახლში ასულ აბეზა დაშავებს. უკვე ცნობილია, რომ არც ერთი დაკავებული წარდგენილ ბრალს არ აღიარებს. ინტერესების დამცველებს საქმის მასალები უკვე ჩაბარდათ. მტკიცებულება რაც, ანუ მასმედი საშუალებით იქნება გამოხელებული, იქ არ ფიგურებს ჩემთან ქვეშ ყოფი, არ აღიარეს, იქ არ არის მისი იდენტიფიცირება მომხდარი, არც მისი ხმა ისმის. თუნდაც ის რაც ჩადგა, ის დანაშაული არაა შეთქვაში. ასე მიაჩნია მას, იმიტომ რომ ის რასაც დაბალ უკენება კონკრეტულად მისი ქმედებიდან გამომდინარე ბალკონს ეგრეთ წოდებულ საქმეს ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფ პირებზე ოფიციალური განცხადება დღეს გენერალურმა პროკურატურამაც გაავრცელა. უცხების ინფორმაციით ბრალდების მხარე სასამართლოს ხუთივე მათგანის პატიმრობაში დატოვების შუამდგომლობით მიმართავს. სოფლიო ტურიზმის დღისადმი მიზღვის მასშტაბურ ღონისძიებამ და ორი დღე დარჩა, თუმცა თბილისში უკვე ჩამოვიდნენ გავლენიანი მედია საშუალებების წარმომადგენლები. Forbes-ი, Euronews Travel-ი, Bloomberg-ი, Le Monde-ი, გამოცემის კორესპონდენტები და ბლოგერები საქართველოს ტურისტულ პოტენციალზე სტატიებსა და სიუჟეტებს მოამზადებენ. გაეროს ეგიდით სოფლიო ტურიზმის დღეს 27 სექტემბერს აღნიშნავენ. ამ დღისთვის უცხოური მედიის გარდა თბილისი არაერთი ქვეყნის ოფიციალურ დელეგაციას ელოდება.
საქართველოს მსოფლიო მედიის ყურადღების ცენტრშია. Euronews Travelis, Forbes-ის, Bloomberg Travelis, Le Monde-ის წარმომადგენლები თბილისში უკვე ჩამოვიდნენ. დედაქალაქი პირველად მსოფლიო ტურიზმის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების მასპინძლობისთვის ემზადება. Ღვინის მუზეუმი და მარნები, ტაძრები და დედაქალაქის ღირსშესანიშნაობები საერთაშორისო მედიის წარმომადგენლებმა უკვე მოინახულეს. დღის ბოლოს კი ქართული ღვინო და კერძებიც დააგემოვნეს. მსოფლიო ტურიზმის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებამდე ეწვევიან კახეთსაც. საქართველოს გაუმარ! საქართველოს აქვს ისეთი ბუნება, რომელიც ნებისმიერ სტუმარს მოხიბლავს. აქ ყველასთვის ყველაფერია. ფაქტი, რომ საქართველო მსოფლიო ტურიზმის დღეს მასპინძლობს, ხას უსვამ საქართველოს მხრიდან ნაკის რვალდებულებას და ამავდროულად ცვლის ქართული ტურიზმის სექტორის სავალ კურსს. ქართული გასტრონომიითა და კულტურით დაინტერესებული მსოფლიო მედიის წარმომადგენლები ტურიზმის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას გააშუქებენ. მასშტაბური ღონისძიების მასპინძელ ქვეყანაზე კი სტატიებს, ბლოგებსა და სიუჟეტებს მოამზადებენ. უცხოელი ჟურნალისტები აღთოვანებას ვერ მალავენ და საქართველოს ტურისტულ პოტენციალს განსაკუთრებით აღნიშნავენ. მიმაჩნია, რომ საქართველოს ყველანაირი უნარი აქვს ევროპიდან ტურისტთა ახალი ნაკადის მოსაზიდად. დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრი ადამიანი დაინტერესდება და მათთვის საქართველო გადაიქცევა სამომავლო დანიშნულების ადგილად. მგონია, რომ რეგიონში მიმდინარე მოვლენების ფონზე გამორჩეულად მიმზიდველია საქართველოში ახლა მოგზაურობა. თვლი, რომ შესანიშნავია მსოფლიო ტურიზმის დღის საქართველოში აღნიშნის გადაწყვეტილება, რადგან საქართველო ამ ღონისძიებისთვის იდეალური დანიშნულების ადგილია. საქართველო უდიდეს პოტენციალს ავლენს, ამის შესახებ კი უფრო მეც მომდევნო დღეებში შევიტყობ. აქ ძალიან ბევრი ღირსშესანიშნაობაა, როგორც ქალაქის შიგნით, ასევე ქალაქ გარეთ. ტურიზმის მსოფლიო დღე 27 სექტემბერს აღინიშნება. თბილისი მაღალი რანგის ვიზიტორების მისაღებად უკვე მზადაა. დედაქალაქს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მინისტრები, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ეწვევიან. ღონისძიებას კი საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე გახსნის. შეხვედრის შესახებ მსოფლიოს მასშტაბით მილიონობით მაყურებელი, მკითხველი და ონლაინ მომხმარებელი გაიგებს. გააშუქებენ როგორც 27 სექტემბრის ღონისძიებას მსოფლიო ტურიზმის დღეს, ასევე ეწვევიან საქართველოს ტურისტულად მნიშვნელოვან ადგილებს და მთელ მსოფლიოს მოუყვებიან საქართველოს ტურიზმის პოტენციალის შესახებ და ასევე ღონისძიების შესახებ და რა თქმა უნდა მშვიდობის როლის შესახებ ტურიზმის სექტორში. საქართველოს გაეროს ტურიზმის ორგანიზაციის ეგიდით მსოფლიო ტურიზმის დღის აღსანიშნავ ღონისძიებას პირველად მასპინძლობს. წლევანდელი სლოგანი კი ტურიზმი და მშვიდობა. წყალტუბო, ჩოხატაური და ხულო ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები დასავლეთ საქართველოში დღეს ერთდროულად სამ რეგიონში იმართება. ღონისძიებებზე ჩავიდნენ ცნობილი არტისტები, სამივე ქალაქის ცენტრში შეკრებილია მოსახლეობა. ისმის ქართული ოცნების მხარდამჭერი შეძახილები. ქართული გუნდის მხარდამჭერი არტისტები ამომრჩეულს 26 ოქტომბერს ოცნების სასარგებლოდ აქტიურობისკენ მოუწოდებენ. ესთან ჩაგელიშვილი აშუქებს სახელისუფლო გუნდის მხარდამჭერ ღონისძიებებს და ახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთება წყალტუბოდან. ესთან დიახ, სამ მუნიციპალიტეტში შეიკრიბნენ დღეს ქართული ოცნების მხარდასაჭერად. იმერეთთან ერთად ღონისძიებას მასპინძლობდა გურია და აჭარა. იმერეთში წყალტუბოში მიმდინარეობს ამ წუთებში მხარდამჭერი ღონისძიება. ცენტრალურ პარკში არიან შეკრებილები და აქ ღონისძიების მონაწილეების მხრიდან არაერთხელ გაჟღერდა, თუ რატომ უჭერენ მხარს ქართულ ოცნებას. ქვეყნის სტაბილური განვითარება და ევროპული არჩევანი იყო აქაც მთავარი გზავნილი და ღონისძიების მონაწილეების თქმით, ევროინტეგრაციის გზაზე სწორედ მნიშვნელოვანია ქვეყნის სტაბილური განვითარება. დღესაც არაერთხელ ისაუბრეს მოახლოებული 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელობაზე და როგორც მათ განაცხადეს, როგორც არასდროს დღეს არჩევანი არის მარტივი. ისაუბრ ქვეყანას, გაუმარ! გაუმარ! სასურველია, რომ ღირსეული გადაწყვეტილება მივიღოთ, ღირსეული არჩევანი გავაკეთოთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამარჩევნის გაკეთება როდის და ამარჩევნებზე ყველაზე ნაკლებად გაგვიჭირდება. ჩვენ არჩევანი გვაქვს სტაბილურობასა და არეულობას შორის. ამიტომ ვფიქრობ, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რაზე უნდა შევაჩეროთ ჩვენი არჩევანი. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ხელისუფლება ძალიან დიდ და კარგ ნაბიჯებს გადადგავს ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ძალიან დიდი იმედები გვაქვს ჩვენი მთავრობის. იმედია გავიმარჯვებთ და ქვეყანაში სტაბილურობა დამყარდება. ვსავით, ძალიან ბედნიერები ვართ.
მხარდამჭერი ღონისძიებები გაიმართა ჩოხატაურსა და ხულოში. ცხაფრალობა იყო ორივე მუნიციპალიტეტში და როგორც ღონისძიების მონაწილეები, ასევე შეკრებილი ადამიანები იზიარებდნენ მთავარ გზავნილებს ქვეყნის სტაბილურ განვითარებასა და ევროპულ არჩევანთან დაკავშირებით. ების მონაწილეები ასევე საუბრობენ 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით და ისინი ამბობენ, რომ ხარს უჭერენ ქართულ ოცნებას და იმ პოლიტიკას, რასაც მართველი გუნდი ატარებს. დასრულებული ვარ, რომ 26-ში ჩვენ ყველანი ერთად გავიმარჯვებთ. გავიმარჯვებთ, იმიტომ რომ ეს ქვეყანა უნდა წავიდეთ, რა თქმა უნდა, ევროპისაკენ, ჩვენ ტრადიციებით, რაც დაგვიტოვეს ჩვენმა წინაპრებმა. აი ამ ყველაფრით ევროპისაკენ, ჩვენი ტრადიციები არის მთავარი ჩვენთვის. ძალიან სასიამოვნო კონცერტია, განწყობა იდეალურია, დიდი მადლობა ორგანიზატორებს ამ კონცერტისათვის. ხარს უჭერთ ქართულ ოცნებას და პირადად ჩემთვის ყველაზე მთავარი და ამომავალი წერტილი არის ის, რომ რა თქმა უნდა ევროპაში შესვლა ყველა ნორმალურ ადამიანს უნდა, ყველაფერი ეს უნდა იყოს ღირსებით, მხოლოდ და მხოლოდ ღირსებით. არ შეიძლება ყველაფრის ხარჯზე რაღაცა მიზნის მიღწევა. ამიტომ ჩემთვის უალტერნატივოა ქართული ოცნება. უბრალოდ ვიცი, რომ საზოგადოება, რომელიც არის ძენი და გონიერი, 26 ოქტომბერს გააკეთებს წორ არჩევანს და რასაკვირველია, ქართულ ოცნებასთან ერთად ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობის სანარჩოზე. ჩოხატაურსა და ხულოში მხარდამჭერი ღონისძიებები უკვე არის დასრულებული. რაც შეეხება ცხალტუბოს, ამ წუთებშიც გრძელდება და სცენაზე იმყოფებიან ჯგუფი რეზო და ბავშვები. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება უკვე თითქმის ორი თვეა მიმდინარეობს სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და ეტაპობრივად ქვეყნის მასშტაბით გაიმართება. მადლობა, ნესტან ჩაგელიშვილი საუბრობდა ქართული ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებებზე. სიმღერა, ცეკვა, სახიფა და ნომრები და შოუ, რომელსაც რუსთავი ორის მაყურებელი დიდხანსელოდა. ყველაზე სახალხო, მასშტაბური და სანახაობრივი მეგაშოუს პირველი ეპიზოდი და პირველი ოქროს ღილაკი ნიჭიერში. ყველა მონაწილისთვის საოცნებო ღილაკი ჟიურიმ 80 წლის ემზარ ნიკოლაძის სიმღერის მოსმენის შემდეგ გამოიყენა. შოუს უკვე ჰქონდა რეკორდული ნახვა ნიჭიერის პირველ ეპიზოდ წუთში საშუალოდ 240,111 ადამიანი უყურებდა. დასასრულს ტრადიციულად სპორტული ახალი ამბების დროა, რომელსაც ლაშა დვალიშვილი გაგვაცნობს. ლაშა, საღამოჩვენებს. საღამოჩვენებს, ნათია, და თუ დავიწყოთ ძიუდოში განხორციელებული ახალი ინფრასტრუქტურული პროექტი, დღეს ძიუდოს ახალი ინოვაციური დარბაზი გაიხსნა, რომელიც ყველა საჭირო ინვენტარით აღიჭურვა. 4 ტატამიანი სივრცე 420 კვადრატულ მეტრს მოიცავს. ძიუდოს ფედერაცია თბილისის მერიამ გადასცა სანზონაში მდებარე უფუნქციო ტერიტორია ფართი, სადაც ახალი დარბაზი მოეწყობა. ყოველდღიურად 300 ბავშვი ვარჯიშებს. დარბაზებში არ ყოფილვარ. ყველაზე მაგარი დარბაზია პირდაც ჩემთვის რა და თქვენ საიხედავთ როგორი პირობები არის. რაც შეეხება პირობებს და ხალხის, ანუ ბავშვებს უფრო მეტი ყურადღება ექცევათ, რაც უფრო კაი დარბაზია, რა თქმა უნდა, ხალხის ყურადღება უფრო მეტია და უფრო მეტი არის ანუ მოთხოვნა დარბაზზე. თავდაპირველად გაჩნდა ეს იდეა, გამომდინარე იქიდან, რომ ამ უბანში კონკრეტულად არ იყო ძიუდო სექცია და ასეთი ფართომასშტაბიანი პროექტის ნაწილი გახდა ეს დარბაზი, რომელიც ჩვენ დღეს აქ გავხსენით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხელშეუწყოს ერის და მომავალთაობის უფრო მეტად სულიერ და ფიზიკურ გაჯანსაღებას. ფათუმში კი ნიჩბოსნობის საერთაშორისო ტურნირი სუპერ სპრინტი გაიმართა, სადაც სპორტსმენები ერთმანეთს კანოე კაიაკში 100 მეტრ დისტანციაზე შეეჯიბნენ. ტურნირში მონაწილეობა 20-მდე ქვეყნის წარმომადგენელმა მიიღო. საუკეთესო შედეგი მსოფლიოს ვიცე-ჩემპიონმა და რეიტინგის პირველმა ნომერმა ბადრი ყაველაშვილმა აჩვენა. ქართულმა ნიჩბოსანმა ტურნირი უმაღლეს დონეზე ჩაატარა და პირველი ადგილი დაიკავა.
დავასრულე ბათუმის საერთაშორისო სუპერსპრინტი. დავიკავა პირველი ადგილი, სადაც იღებდა 20-მდე ქვეყანა მსოფლიოში და ევროპის ჩემპიონები იღებდნენ მონაწილეობას. უხდი მადლობას ყველა გულშემატკივარს, მადლობას უხდი ორგანიზატორებს, ბათუმის სპორტის სამსახურს და საქართველოს კანოესა და ნიჩბოსნობის ფედერაციას. საქართველოს მაგიდის ჩოგბურთის სოფლიოს ახალგაზრდულ სერიას მასპინძლობს ღონისძიება ბათუმის სპორტის სასახლეში გამართება. მონაწილეობას 10 ქვეყნის 120 სპორტსმენი მიიღებს საქართველოს ნაკრებიდან 28 სპორტსმენი იასპარეზებს მაგიდის ჩოგბურთის სოფლიო თასი საქართველოში მესამედ, ბათუმში კი მეორე ტარდება. ჩემი აზრით ხარისხი მაღალი იქნება. როგორც ვთქვი, ჯერ კიდევ არის საკითხი, ვისი გამოსწორებაც საჭიროა. გასული წლიდან უკუკავშირი მივიღე, ამიტომ ვიცი რა მიმართულებით უნდა გაუმჯობესებულიყო. დიდი იმედი მაქვს, რომ სპორტსმენები მონაწილეები, ვინც ამ წელს ჩამოვლენ, ღონისძიებით ისე ამოვნებენ, რადგან ძალიან კარგად იქნება მომზადებული და ყველაფერი ისე დალაგებული, როგორც ჩვენი სტანდარტები მოითხოვს. იმედია, რომ თავს საუკეთესოდ წარმოაჩენენ და საქართველოში მაგიდის ჩოგბურთს პოპულარიზაციას გავუწევთ. ტურნირზე ვიხილავთ არა მხოლოდ საერთაშორისო მოთამაშეების დიდებულ თამაშს, არამედ ადგილობრივ სპორტსმენებსაც. სურს აღნიშნო, რომ ჩვენთვის დიდი პატივია ასეთი დონის ღონისძიების მასპინძლობა, რაც კიდევ ერთხელ გვარწმუნებს იმაში, რომ ბათუმი და ჭარა ჩვენი რეგიონი ნამდვილად ღირსულად ატარებს საუკეთესო სპორტული რეგიონისა და სპორტული ქალაქის სტატუსს. რაც შეეხება ღონისძიებას, ეს უკვე მეორეჯერ ტარდება ჩვენს რეგიონში, რაც ნიშნავს, რომ ორგანიზაციული და მობილიზაციული თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, ჩვენი მასპინძლები საკმაოდ მაღალ დონეზე ატარებენ ღონისძიებას. ჩვენ წარმატებით შევძალით, რომ ღონისძიება აკმაყოფილებს ყველა საერთაშორისო სტანდარტს. წლიდან წლამდე პროგრესულად იზრდება ქართველი სპორტსმენების მონაწილეობა ამ ტურნირში, რაც ძალიან გვახარებს და ვფიქრობთ, რომ ეს აი ამ სწორედ ამ შრომის შედეგია და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მომავალ წელსაც შევძლებთ ამ ღონისძიების ასევე წარმატებით მასპინძლობას. ალაგი ფეხბურთის შესახებ UEFA-ს მასობრივი ფეხბურთის კვირეულის ფარგლებში WePlay Strong Georgia-სა და Playmakers პროექტის მონაწილე ბავშვებისთვის ღია ვარჯიში გამართა, რომელშიც ასობით ახალგაზრდა ჩაერთო ვარჯიში ქალთა ნაკრების თავმომწვრთნელმა ირის ანტმანმა და საქართველოს ქალთა ნაკრების ფეხბურთელებმა. ჩაატარეს პროექტი, უკვე წლებია საქართველოში ტარდება და მომავალში მსგავსი არაერთი ღონისძიება იგეგმება. Nothing excites me more. არაფერი მაინტერესებს იმაზე მეტად, დავაკვირდი ახალგაზრდებს, რომლებიც ფეხბურთის თამაშს სწავლობენ. ჩემი გული დაიპყრეს. ყოველთვის როცა ვუყურებ ამ პატარა გოგონებს, როგორ უჭირავთ ბურთი, ჩემთვის ეს თამაშზე მეტია. მე ძალიან ბედნიერი ვარ. UEFA და საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია განვითარებისთვის ყველაფერს აკეთებს. აქ უამრავი ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელია და თუ ისინი ბავშვობიდან შეიყვარებენ ფეხბურთის თამაშს, ძალიან დიდი სარგებელი გვექნება, როგორც ეროვნულ ნაკრებს ასევე ჩემპიონატში. ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტები. ეს იწყება კვირეული UEFA-ს ეგიდით, მასობრივი ფეხბურთის კვირეული, რომელიც მთელ საქართველოს მოიცავს და ზუსტად ის წარმატებები, რომელიც საქართველოს ნაკრებს აქვს ქალთა ფეხბურთში, დამსახურება იმისი, რომ ჩვენ გვყავს გოგონების ეს პროექტი, უბრალოდ გვაქვს გოგოების ეს პროექტი WePlay Strong-ი, უამრავი გოგო არის ჩართული ამ პროექტში და სწორედ ისინი უკვე არიან ის ადამიანები, რომლებიც ჩიავს საქართველოს ნაკრები და წარმატებით გამოდიან ქალთა ფეხბურთში. Ნათია და თუ ამ ინფორმაციებით ყოველამდე გეშვით. მადლობა ლაშა, სპორტის ამბი ლაშა დვალიშვილმა გაგვაცნო. ასეთი იყო დღევანდელი დღე 25 სექტემბერი და კურიერი 9 საათი. კურიერის დასრულებისთანავე თქვენ კლეთ ინოში ბლაძის ხამის კურიერი. ჩვენ კი დღეს ამ დვალიშვილს მუშაობას ყოველამდე გეშვით. ნახვამდის. ნახვამდის.